მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ახალი ამბები მე თუნაინც გერველი ვარ. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის დაცვის ყოფილი უფროსი რამდენიმე დღე რაც საზღვარგარეთ იმყოფებას ოსო ოხანაშვილის ოჯახის წევრები აღნიშნავენ რომ ის ერთი კვირის წინ გერმანიაში გაემგზავრა. ოხანაშვილი თანამდებობიდან ილია მეორის გერმანიდან დაბრუნების შემდეგ გაათავისუფლეს. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის სასამართლო პროცესი კი 5 მაისს 11 საათზე გაიმართება. ჯერჯერობით უცნობია ღია იქნება თუ დახურული პროცესი საზოგადოებისთვის ცნობილია რომ პროცესი აქციის ფონზე ჩაივლის. საქალაქო სასამართლოსთან დეკანოს გიორგი მამალაძის მხარდამჭერები შეიკრიბებიან. უცხოეთში წავიდა სამუშაოდ. უცხოეთში კონკრეტულად სად? გერმანიაში? ვერ გეტყვი. მე რაში ფიქრდება ეს ინფორმაცია სად წავიდა?